ავტობანის მშენებლობაზე მოჭრილი მთისმას ახარაგაულის მუნიციპალიტეტის სოფელ ვერტყვიჭალის ტერიტორიაზე გადააქვთ მილიონობით კუბური მეტრი მიწა მდინარე მეჩხეთურის ხეობაში იყრება, რამაც კალაპოტი შეცვალა. ადგილობრივები შიშობენ, რომ ვერტყვიჭალაში და ახარაგაულის კიდევ რამდენიმე სოფელში შესაძლოა სტიქიის საფრთხე წარმოიქმნას. ოპოზიცია ხელისუფლების კორუფციაზე მიუთითებს. დაგუბდება, დაგუბდება, გადმოტეხავს მერე და დაგუბდება, გამოვახსნა საფლავოს. ეს იქნება მეტი არა. დაგვაგზავნა დაგვარადგენ. 78 წლის მურთას ციცკიშვილი შიშობს, რომ ვერტყვიჭალას ტრაგედია ემუქრება. შიშიკი ადგილობრივები მას შემდეგ ცხოვრობენ, რაც რიკოთის უღალტეხილზე მოჭრილი მთა მშენებლებს აქ მოაქვთ და მილიონობით კუბამეტრ მიწას მდინარე მეჩხეთურასთან ყრიან. მურთას ციცკიშვილი ამბობს, რომ მდინარეს კალაპოტი აქვს შეცვლილი. რამდენიმე თვის წინ მეჩხეთურა მისი ორი მიწის ნაკვეთი წაიღო. ხელისუფლებისგან დახმარებას უშედეგოდ ითხოვს. აქამდე იყო ჩემი ნაკვეთი ეს, აი აქამდე. ეგერ კაც ხონდა იქ სასადილო ხონდა სულა წაიღოს უყველაფერი აი ნახე. გადაუხადეს რაღაცა მას კაპიკები მე მგონია და. რატო მოხდა ეს? ეს მოხდა აი მდინარის აძიდებიდან. იქიდან წამოსული ვარფობი მას ჩამოაგდო აქეთ ეს მდინარე შეუცვალა კალაპოტი და წაიღო ეს გზას აი რა დღეშია ეს გზა. ხელს კი არავის არ უშლის ახლა ჩვენ უნდა გაკეთეს ეს გზა კი მაგრამ ისე კი არ უნდა გაკეთეს რომ ჩვენ დავზარალდეს. ეგერ რა მოხდა შოუში? ძალიან დიდი საშუალება წინაშადო. ვერ წარმოუდგენია. დიდი მხარდამჭერი ვარ მე ქართული ოცნების, მაგრამ ამჟამად უკვე არ შეიძლება ასე გაკეთება. იმან უნდა გიგდოს ყური ვისაც ევალება. ელგუჯა მუმლაძის საწარმო წყალს ჯერ არ წაუღია, თუმცა უკვე თვეებია აქ დასაქმებული 5 ადამიანი შიშის ქვეშ მუშაობს. მარტში ადიდებულმა მდინარემ ტერიტორია ისე დატბორა, რომ ჩარჩენილებმა სპეციალური ტექნიკის გარეშე სტიქიას თავი ვერ დააღწიეს. აქ დაყრილია 50 მილიონი კუბი. თქვენ ვერ წარმოგიდგენია, თქვენ ბოშობა გავატარეთ სულ მახეობაში, ანტიკვარი ხეობა. ანტიკვარი, ტურისტული სამოძრაო, ჩანჩქერები, ეგერი, ეგ სულ ყველაფერი განადგურდა ერთიანს. და ეს მასა არის, ქვიანი მასა რო იყოს კიდე ხო ვითამარა, არის აყალოს შილა. ეს რო დაიძრება, თელ ხეობას თავის ხიდებიანაც ეიღებს. მე ვფიქრობთ, რომ თქვენი ობიექტი შეიძლება წაიღოს ერთ შეერთებას. ვაიმე, მე თუ გავასწარი აქიდან კიდე აი ადამიანობა უნდა. თა რომელიც მდინარე მეჩხეთურასთან გადააქვთ, რიკოთის უღალტეხილზე სოფელ ხევის მონაკვეთზე, თვეების წინ გზის სამშენებლო სამუშაოების დროს ჩამოიშალა. ახლა მის მოჭრასა და გატანაში 10 მილიონი იხარჯება. იმის შესახებ, რომ მდინარის პირას გადატანილმა მიწის მასამ შესაძლოა საფრთხე შეუქმნას მოსახლეობას, ღიად ლაპარაკობენ სამუშაოების შემსრულებელი კომპანიის შეპესე მაქროს თანამშრომლებიც, რომლებიც ამჟამად უხელფასობის გამო გაფიცულები არიან. ვაჩერებულები ვართ, სკოლები, ტექნიკის მომუშავეები, ყველა რო ხელფასის გამო ვაჩერებთ ზას. ახ არის საყარი, მიწის მასა მთა იჭრება ზემოთ პერევალზე, იმთის მიწის მასა მოდის მერე ყრიან ახ. ეს საშიში არ არის ახ. როგორ არ არის საშიში, მოსახლეობის ჩემთვის არ არის საშიში, მე ჩამოსული ვარ რაიონიდან ჩამოსული. ადგილობრივი საკრებულოს ოპოზიციონერი წევრები კორუფციაზე ლაპარაკობენ, რომელიც შესაძლოა ვერტყვიჭალის მცხოვრებლებს სიცოცხლის ფასადაც კი დაუჯდეთ. მათი ინფორმაციით მდინარე მეჩხეთურას ხეობაში გარემოს დაცვის ინსპექტორს შესვლა არაფორმალურად ეკრძალება. ჩემი ინფორმაციით გარემოს დაცვის დეპარტამენტის ინსპექტორს შემოსვლის უფლება კი არა, გამოხედვის უფლებაც კი არა აქვს აქ, იმიტომ რომ აქ არ დაჯარინდნენ ის კომპანიები, რომლებთანაც ჩართულები არიან თვითონ ხელისუფლება კორუფციაში აი ამ თურქულ კომპანიასთან. ხარაგაულის მერიაში ფაქტობრივად აღიარებენ, რომ საფრთხე არსებობს. ვიცემერი ფორმულას ეუბნება, რომ ვერტმიჭალაში რკინაბეტონის კონსტრუქციის მოწყობაა დაგეგმილი. თუმცა ფაქტია, უსაფრთხოების ზომების მიღებას ხელისუფლება არ ჩქარობს, მიწის მასის რაოდენობა კი მდინარის პირას ყოველდღიურად იზრდება. მერიის ინფორმაციით შემიძლია გითხრათ, რომ იქ არსებული, ასე ვთქვათ, ის შეშფოთება, რომელსაც თქვენ უწოდებთ და მოსახლეობის გულისწყილი იქნება თავიდან ბოლომდე გათვალისწინებული პრობლემები, რომელიც შეიძლება იყოს, ასე ვთქვათ, მოსალოდნელი თქვენი შეფასებით, არ იქნება დამდგარი, ვინაიდან იქ იგეგმება ჩვენი ინფორმაციით რკინა ბეტონის კონსტრუქციით შესაბამისი სამშენებლო სამუშაოების განხორციელება. სანამ ხელისუფლება უსაფრთხოების ზომებს მიიღებს, ვერტყვიჭალის მცხოვრებლები შიშში ცხოვრობენ. ისინი ვარაუდობენ, რომ საფრთხის ქვეშა რამდენიმე მიმდებარე სოფელიც: საქასრია, ბორითი, მაქათუბანი, უბისა და შროშა.